ძალადობს ხალზე და სამეზობლოში მოხდა ეს ამბავი. მეორე დღეს შეიძლება ნორმალური ადამიანი კაცი, მეზობელი კაცი იმ კაცს მიესალმოს. შეხვედრა დაეთმო თემას სექსუალური შევიწროება და ძალადობის ის დაფარული ფორმები, რომელსაც ადგილი აქვს ქალების მიმართ ზოგადად. გამოიკვეთა, რომ ქალები წლების განმავლობაში განიცდიდნენ რამდენიმე არაერთ ძალადობის ფორმას, თუმცა აქამდე მათ საჯაროდ არ უღიარებიათ ან არ ცდილობდნენ, რომ ეს იყო ძალადობის შესაძლო ფორმა. შეხვედრა მიმდინარეობდა პროექტის ფარგლებში ცნობიერების ამაღლების კამპანია რეგიონში დაფარული ძალადობის ფორმების აღმოფხვრა შემცირებისათვის ფარგლებში, რომელიც ფინანსური მხარდაჭერით გახლავთ ქალთა ფონდი საქართველოში. პროექტი გრძელდება უკვე მერვე თვეა და დასასრულს მიუახლოვდა. პრინციპში ჩვენ ამ შეხვედრით დავასრულეთ გათვლილი აქტივობები. ფონდეზე სცენდა, კიდეც ეწყობოდა, დაალირავებული დადიოდა და მოიწონდა ხოლმე, აი რატო ითმე, რატო იდა, მიყავს. არ მიდიოდა არც პოლიციასთან. ძალიან ბევრს ვითმენდი, აი ბევრი შემთხვევა მქონდა. აი გინდა სექსუალურად აი შევიწროება. ამდევნებია ვიღაცა, ცუდი სიტყვები უკადრებია, ტრანსპორტში ყოფილი ვარ, ვიღაცა გვერდზე დამდგომია და უხერხო მდგომარეობაში მიგძინა თავი. და არ ამყოფინდა გამბედაობა, ცხენოდა, ვერც სახლში ვიძახდი, ვერც ამხანაგს ვებუნდი, ყველაფერს ვიტრიალებდი გულში. ეხლა მე ვრილობ ძალიან. დღევანდელ ახალგაზრდებს უფრო სხვა შეხედულება აქვს და უფრო გამბედაობაც აქვს. სამსახურში ძირითადად მამაკაცები არიან ხელმძღვანელ პოსტებზე, ადგილებზე და აი ძალიან ხშირად მსმენია ქალბატონებისგან, გოგონებისგან, რომ არის ფარული ძალადობა, სექსუალური ძალადობა და ფაქტიურად ეს ისეთი საკითხია, რომ თუ მთლიანად ეს სამუშაო ჯგუფი არ დაეთანხმება, მის გვერდზე არ დადგება ძალადობის მსხვერპლის გვერდზე, ეს ადამიანი ვერც გაამჟღავნებს ამ ყველაფერს. აი ამ კუთხით ალბათ კიდევ რაღაცა სხვა მექანიზმები უნდა იყოს შემუშავებული, რომ ეს შესაძლებელი გახდეს, რომ აი ერთმა ინდივიდმაც შეძლოს, ვთქვათ, ამ საკითხზე ამ პრობლემის დასმა. არავი არ ეხმარება ამ ვინც არის ძალადობის მსხვერპლის იყო განვითარებისთვის. რა ამ მაჭრეთ სახელმწიფოს ფაქტორი აი მსგავს შემთხვევაში ადამიანების დასაქმების თვალსაზრისით ხაზი გაუსვეს იმას, რომ ქალი იმიტომ უფრო არ საქმდება, რომ არ ყავს პატრონი და ასე ვთქვათ ხელშემწყობი და კაცისთვის ეს უფრო მარტივია, ხო? ანუ ეს აჩვენებს ძალიან კეთრად, რომ ეს ქალები გრძნობენ, რომ არის გენდერული სხვაობა ქალსა ძალადობის თვალსაზრისით და სხვადასხვანაირად, ну, რა თქმა უნდა, ოჯახში ძალადობა ეს ფაქტიურად ჩაულებრივი პრობლემად დასახელდა, თუმცა ადამიანები, რომლებიც თვლიან, რომ მაგალითად ღალატი არის ნორმა, შეიძლება იყოს ნორმა კაცის მხრიდან, თვითონ საუბარშივე ბოლოს მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ თავადვე უარყოფენ ამას და ეს არის განპირობებული მხოლოდ იმით, რომ იმ დროს ცხოვრობდნენ, რომ იმ დროს ამდენი ინფორმაცია არისო, რომ იმ დროს ამდენი სტერეოტიპი იყო და გამბედაობა არ ყოფნიდათ, სწორედ იმიტომ, რომ არ ქონდათ საზოგადოებრივი მხარდაჭერა და შეიძლება შემთხვევაში ოჯახის მხარდაჭერა, იმიტომ რომ ოჯახშიც კი ქალები ვერ საუბრობ და იმ პრობლემაზე და სირცხულად მიაჩნიათ, რომ დაუშვათ თუ ვინმე აედევნა, ეს მათი ბრალი არ არის. აი ეს დანაშაულებრივი გრძნობა ქალებს მუდმივად თან ახლავს.